კომპლექსურში ძირითადად ვგულისხმობთ იმას, რომ არ იყოს რომელიმე კონკრეტული ერთი მიმართულებით მკურნალობა, ვთქვათ, არა მხოლოდ კვება, არა მხოლოდ ენდოკრინოლოგია, არა მხოლოდ ფსიქოლოგია, არამედ კომპლექსურად იყოს ეს ყველაფერი, ფსიქოლოგი და ენდოკრინოლოგი და პლუს ფიზიოთერაპევტი, მასაჟისტი დაეხმაროს ერთი და იგივე ადამიანს გადაჭრას ეს პრობლემა, იმიტომ რომ ადამიანს მიზეზი შეიძლება ქონდეს როგორც ფიზიოლოგიური, ასევე ფსიქოლოგიური. ძირითადად ფსიქოლოგიური მიმართულება დატვირთულია იმით, რომ გვაქვს როგორც ინდივიდუალური, ასევე ჯგუფური ფსიქოთერაპიული დახმარება და კონსულტაცია, სადაც პაციენტები ჩვენთან სწავლობენ თუ როგორ ჩადგნენ სწორად რეჟიმში, როგორ იზრუნონ საკუთარ თავზე, როგორ გაართვან თავი ცხოვრებისეულ ყოველდღიურ პრობლემებს, სტრესებს, სამუშაო გარემოს, რეჟიმს საკვების გარეშე. ანუ არ მოახდინონ საკვებით ჩანაცვლება იმ არარეალიზებული და ანუ ისეთი ემოციების და ენერგიის, რომელიც ადამიანს აქვს ყოველდღიურად. ამ შემთხვევაში, როგორც უკვე ენდოკრინოლოგიც ერთვება უკვე და კომპლექსურია, რა თქმა უნდა, შედეგი უკვე ორმაგად ეფექტურია და უკვე ადამიანის შეუძლია, რომ ხანგრძლივად შეინარჩუნოს უკვე დაკლებული წონა უკვე დიდი ხნის მანძილზე.